წამის 1100-ში და 20 ფოტოში ჩატეული ნიგერიელი სტუდენტების თბილისში ცხოვრების ისტორია. ფოტოგრაფი მარიამ ამურველაშვილი ჟურნალ ლიბერალის ფოტოპროექტს ეთნიკური უმცირესობების პრობლემაზე გადაღებული ფოტოსერიით გამოეხმაურა. 6 თვის მანძილზე ნიგერიელებთან თითქმის ყოველდღიური ურთიერთობით საკუთარ ფოტოობიექტივში მაქსიმალურად რეალისტური და ნატურალური კადრები მოახვედრა. Უფრო დიდხანს გაიწელა თვითონ შემზადება გადაღების, იმიტომ რომ ძალიან ძნელია მოიპოვო ამ ადამიანების ნდობა. ისინი გულწრფელად უნდა გენდონ შენ როგორ და მიხვდნენ რომ შენ თქვა რამეს კელუშავ პირიქით მათი ცხოვრების ობიექტურად გადაღება გინდა და აი ამ ასე ვთქვათ მათ დარწმუნებაში ჩემს კარგ განზრახვაში ცოტა დიდი დრო წავიდა. ეს იყო უფრო რთული და მე უკვე გადაღება როცა დაიწყო თითქმის არანაირი პრობლემა არ მქონია, ძალიან უშუალო ჩაოლებული ადამიანები არიან. როცა საჭირო ხარ, ასე ქვია სოფო აბციაურის ფოტოპროექტს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ქალების ცხოვრებას ასახავს. 10 ფოტოსაშუალებით ავტორმა კიდევ ერთხელ შეგვახსენა თითოეულ ჩვენ თაგას, რომ ადამიანის შესაძლებლობები შეუზღუდავია. დაახლოებით 2 წელია ვმუშაობ შესაძლებლ შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე, ფოტოებს გარდა წერ ინტენსიურად სტატიებში, შესაბამისად ეს თემა ჩემთვის არც ვთქვათ ისეთი შინაარსობრივად არც მძიმე ყოფილა, არც ახალი და გადავწყვეტე, ნუ ორი თემა მაქვს, ერთი ეხება შესაძლებლ შესაძლებლობის მქონე ქალებს, რომლებმაც გადაწყვიტეს რაღაც პერიოდის განმავლობაში რომ სახლიდან გამოსულიყვნენ და რეალიზაცია მოეხდინათ საკუთარი თავის, ანუ ამით მინდოდა ვთქვათ მესიჯი მიმეწოდებინა სხვა შესაძლებლ შესაძლებლობის მქონე ქალებისთვის და ზოგადად ადამიანებისთვის, რომ საზოგადოებაში ინტეგრაცია არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი. 2014-2015 წლებში გადაღებული 8 ფოტოგრაფის 10 ფოტოპროექტი 6 სხვადასხვა თემაზე: შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები, რელიგიური, ეთნიკური უფლებები, გარემოს დაცვის საკითხები და ქალთა უფლებების გარშემო გაკეთდა. ჟურნალ ლიბერალის ფურცლებზე და ვებგვერდზე დაბეჭდილი ფოტოები საჯარო კიდევ ერთხელ დღეს საღამოს 3 დღით Black and White გალერეაში გახდება. განსაზღვრული იყო 6 თემა. და ამ 6 თემის ფარგლებში იყო ყველაფერი, ანუ არ ვეთარი შეზღუდვა თემატური არისო. ყველა ფოტოგრაფი ესე ვთქვათ თავისუფალ რეჟიმში მუშაობდა და მისთვის საინტერესო თემას ირჩევდა. პროექტი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დემოკრატიის განვითარების მცირე საგრანტო პროგრამის ფარგლებში ხორციელდება.